თუ ნახეთ ანუში დღევანდელ ლექციას, ესე დავარქვი, როდესაც აზრის შინაგანი წყარო დანგრეულია. ეს არის ესეთი მამარდაშვილის ცნობილი გამონათქვამი, რომელიც მიყვება სულ მის ლექციებს და პრინციპში ამაზე აქ აწყობილი. და დღეს მინდა რომ სწორედ აი ამ კუთხით ვისაუბროთ, რა ხდება ჩვენს ცნობიერებაში. ზოგადად მინდა დღეს ცოტა ხანი ესე კი შევეხო ვედებს, ბუდისტურ ინდუიზმს შევეხო და ბაგავად გიტას, ესე რაც ეხება უშუალოდ ადამიანის ცნობიერებას და ყველაფერი ეხება ადამიანის ცნობიერებას, რაც კი საერთოდ ფასეული და სერიოზულია. აი ვედები, სიტყვა ვედა, ვედანტა თორმე ნიშნავს სანგრესზე ცოდნას. ოღონდ როდესაც განმარტებებს კითხულობ, ეს ხვდები, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ცოდნა, ჩვენ რა ცოდნასაც ვატარებთ. ეს არის ფილოსოფიური ტერმინი, რომ ვიხმაროთ, ტრანსცენდენტული ცოდნა. და ესე წერია ვედებში, რომ აი ესეთი თავისუფალი ადამიანი, ანუ რასაც აღმოსავლეთი ეძახის თავისუფალ ადამიანს, ეს არის ნაცნობისგან თავისუფალი ადამიანი. გახსოვთ ხო წინა ლექციებზე ნაცნობზე და უცნობზე ვისაუბრეთ? ანუ აი ამ შეზღუდული ცნობიერების მიღმა ადამიანი, რომელიც თავისუფალია აი ამ იჯაჭულობისგან, ამ კარმისგან, აი ამ შეზღუდული ცნობიერებისგან. და ესეთი განმარტებაა, რომ თავისუფალი ადამიანის ცოდნაო და ჩვეულებრივი შეზღუდული ცნობიერების ადამიანის ცოდნაო ოთხი რამით განსხვავდება ერთმანეთისგანო. ჩვეულებრივი ადამიანიო მუდმივად უშვებს შეცდომებსო, მიდრეკილია ილუზიებისკენო, მუდმივად ცდილობს, ცხოვრობს სიცრუეშიო და მისი გრძნობები არ არის სრულფასოვანი. ეხლა რას ნიშნავს, როგორი ახსნა აქ ამას, მისი გრძნობები არ არის სრულფასოვანი? მაგალითად, თქვენ გაქვთ თვალი, რომელიც პრინციპში ხედველობის ორგანოა, მაგრამ საკმარისია ოთახში შუქი ჩაქრესო, ან თქვენ რამე ავადმყოფობა დაგემართოთო, რომ ეს თვალი უკვე აბსოლუტურად უფუნქციოდ რჩება. სიბნელეში თვალი აბსოლუტურად უფუნქციოდ რჩება და მაშა სადამ აღმოსავლეთი ამბობს, ვედები ამბობს, ეს თვალი არის გრძნობის ორგანო, მაგრამ არასრულფასოვანი. ასევე ხელი, ასევე ფეხი, რომელიც ხელს თუ გამოეყო, ასევე ყურის მენადობა, ის თავის ფუნქციას კარგავს. საინტერესოა ძალიან, ну, მე მთელი ვედები ეს შედგება მანტრებისგან, ეს არის პატარ-პატარა ლოცვები, მაგრამ ძალიან საინტერესო ინტერპრეტაციებით და მთლიანი ინტერპრეტაცია, ყველა, რა თქმა უნდა, პატარა მანტრის ინტერპრეტაცია არის ძალიან სერიოზული თითქმის ფილოსოფიური მოძღვრება. აი, ვერც კი ფიქრობ, რომ ეს არის უბრალოდ რელიგია. მაგალითად იწყება ეს პირველი მანტრა ესეთია, რომ ყველაფერი, რაც ამ სამყაროშია, ეკუთვნის ღმერთს და ის, რაც შენ არ გეკუთვნის, შენ იმას ვერ მიიღებ. ანუ ადამიანი ვერ აიღებ იმას, რაც მოცემულ ცხოვრებაში, თქვენ იცით, რომ აღმოსავლეთი რეინკარნაციებს იზიარებს და ეხლა ცოტა ხანი ამას განმარტავ. აქვთ ესეთი კარმა, იცით ალბათ, რაც არის, ხო, ქმედებათა ჯამი. ახლა ფილოსოფიურად რო განვიხილოთ, ეს არის ესეთი რამ: ნებისმიერ ჩვენს ქმედებას აქვს თავისი შედეგი და ჩვენი პასუხი, ჩვენი მოქმედება, აი როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ ვართ სუბიექტური ადამიანები, იმიტომაც ვართ სუბიექტური ადამიანები, რომ ჩვენი პასუხი მუდმივი არის კონკრეტულ გამოწვევებზე ადეკვატური. ну, რა თქმა უნდა, როცა მენტალურად სრულფასოვანი ავატარი ხარ ადამიანი, ხო? აი აღმოსავლეთი გეუბნება კი, რომ თავისუფალი ადამიანის ქმედება არასოდეს არ არის დამოკიდებული მიზეზზე. ანუ ის აღარ არის სუბიექტური ადამიანი. ახლა კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ, თუ მაწყენინეთ, ჩემი რეაქცია არ არის ადეკვატური. გესმით? ან თუ მასი ამოვნეთ, მაინც არ არის ადეკვატური. იმიტომ რომ კარმისგან თავისუფლება ნიშნავს თურმე აი ამ
სიხარულის და მწუხარებისგან თავისუფლებას, ორივესგან თავისუფლებას და აი ბუდას სიტყვებია ცნობილი, რომ ბუდამ თქვა, რომ მე სიცოცხლით კი არ დავამარცხე სიკვდილიო, მე სიცოცხლეზე და სიკვდილზე მაღლა დავდექიო. აი და არის შემდეგ, ეს არის ზოგადად კარმა, შემდეგ არის აკარმა და არის დიკარმა. ეს არის ვედებში მოცემულობა და აკარმა რას ქვია, იცით? აი აღმოსავლური სწავლებით მაგალითად თქვენ როგორ ცხოვრობთ დღევანდელ დღეს ამ მოცემულ ცხოვრებაში, თუ ამ ქმედებათა ჯაჭვი, თუ თქვენი ენერგია, რომელსაც თქვენ მოიპოვებთ და ყველაზე სერიოზული ენერგია, კარგი ენერგია, დიდი ენერგია თურმე გროვდება უანგარო ცხოვრებით, აი შემდეგ ცხოვრებაში თურმე იბადებით იმ მდგომარეობით, ან აღწევთ თავს დაბადებას, ну рад ძალიან მაღალი მდგომარეობა, ან უბრალოდ უკეთეს მდგომარეობაში იბადებით. გესმით? მაგრამ ეს არის ანუ კარმის მიზეზ შედეგობრივი კავშირი. თუმცა მოქცეული ხარ მაინც დაბადებასა და სიკვდილს შორის. როგორი მაღალი მდგომარეობითაც არ უნდა დაიბადო, თუ თქვენ ხართ კარმის, ანუ ვართ კარმის მიზეზ შედეგობრივ კავშირში, ჩვენ ვიბადებით, ჩვენ ახალგაზრდები ვართ, შემდეგ ვერდებით, ავადმყოფობა გარდაუვალია და სიკვდილი გარდაუვალია. აი აკარმას აღმოსავლეთი ეძახის მდგომარეობას, როდესაც თქვენ თავისუფლდებით დაბადებისგან და მაღალ სივრცეებში გადადიხართ. თუმცა ისეთი საინტერესოა იქ, რომ წაიკითხოთ, აი თუნდაც რომ შეწყვიტო თურმე ადამიანად დაბადება და ამაზე მაღლა დადგე, მაინც შეიძლება ვერ ახვიდე ბოლოს ფერომდე, ყველაზე უმაღლესი რაც არის. და ვიკარმა არის თურმე მდგომარეობა, როდესაც ადამიანი აღმოსავლური სწავლებით იბადება თავისი არასწორი ქმედებათა ჯამით ძალიან დაბალ მდგომარეობაში, ანუ მაგას აქ ძალიან ძიმე ცხოვრება, ძალიან ძიმე ბავშვობა, ძალიან ძიმე ქვეყანაში იბადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აღმოსავლეთ იმასაც კი ამბობს, რომ თუ ადამიანი ის დეგრადირდაო და მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე მხოლოდ ცხოველურ სიამოვნებებზე იფიქრაო, მათ ინსტინქტების დაკმაყოფილებაზე, შესაძლებელია რომ საერთოდ ადამიანათაც კი არ დაიბადოსო და ეს ევოლუციის ჯაჭვი თავიდან დაიწყოსო. ნუ ეს რაც შეეხება ზოგადად აღმოსავლურ სწავლებას, ეხა ამ შეიძლება მიიღო ადამიანმა, შეიძლება არ მიიღო, მაგრამ მთავარი აქ ის არის, რომ ყველაფერი მაინც დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ცხოვრობთ, როგორ მოქმედებთ. და მე წინა ლექციებზე ვთქვი, სულ რომ არ არსებობდეს არც ამოთხი და არც ჯოჯოხეთი და საერთოდ არაფერი, ჩვენ ის მაინც გვინდა, რომ ჩვენი ხვალინდელი დღე იყოს ნორმალური. აი ვედები ფაგავად გიტა იწყება ასე. იქ წერია, რომ ეს ფაგავად გიტაო, ეს არის წმინდათა წმინდა წიგნი, რომელიც ბრძოლის ველზე ჩაიწერა კრიშის არაჯუნამ, თავად უმაღლესი ღვთაება კრიშნასგანო. ნუ რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი ბიბლია და ძველი აღთქმა, ესეც მითოლოგიური სიუჟეტია, მაგრამ რა არის აქ ძალიან საინტერესო, ხო, მე ჩემს განმარტებას ვამბობ აქ. იწყება ესე, რომ ბრძოლის ველია, სადაც ორი ძმის, მეფისა და მისი ძმის შთამომავლები იბრძვიან ერთმანეთში. ოღონდ ერთი არის წყდიადით მოცული ადამიანები, ადამიანები, რომლებიც განუდგნენ სიმართლეს, ებრძვიან ნათლის ადამიანებს. და შუაში დგას არაჯუნა, ეს არის რაღაცა ძალიან აღმატებული პიროვნება, მიახლოებული, რომელსაც კრიშნა ღმერთი, რომელიც ამ ბრძოლის ველზე იმყოფება და უყურეთ უჭირავს ეხმარება ნათლის სწორ გზაზე მდგომ ანუ ადამიანებს. ეს ხერხი ლექციაზე. ახლა რითი თქმა მინდა, რატო დაიწყე ფაგავად გიტაზე საუბარი? ესე იგი, მაშასადმე ფაგავად გიტა იწყება იმ მდგომარეობით, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ცნობიერ, არაცნობიერად გახლეჩილი ადამიანი, წყდიადი და სინათლე, ცენტრში დგას არაჯუნა, ეს არის, მოდი ესე ვთქვა, აი ნამდვილი მე, ჩვენ რო ვლაპარაკობთ, აი აღმოსავლეთი სულ საუბრობს ჭეშმარი და არაჭეშმარი მეზე, ხო? და ჩვენ დავაზუსტეთ, რომ იუნგს აქვს განმარტება, რომ შეზღუდული
ჩვენი მე არის შეზღუდული ცნობიერების ცენტრი და აბსოლუტური მე, ესე იგი მთლიანობის ცენტრი, რაზეც ვისაუბრეთ, რომ ეს არის მდგომარეობა ქრისტე. და სწორედ აი დაახლოებით არეჯუნ არის აი ეს ნამდვილი მე და ღმერთი კრიშნა, ანუ რომელიც ადამიანს ეხმარება ნათელმა მხარემ დაამარცხოს ბნელი. მიხვდით რისი თქმა მინდა, რომ ბაგავად გიტა იწყება ესე. ანუ მოცემულობა ჩვენი, რასაც მე წინა ლექციებზე ვამბობდი, რომ ჩვენ ვართ სუბიექტ ობიექტად გახლეჩილი ადამიანები, ჩვენ ვართ გაურებული ადამიანები, ვდგავართ ცენტრში და აი შემდეგ აი ეს ორი აბსოლუტური თავისუფალი ნებით ვაკეთებთ მსვლელობას ან სინათლისკენ, ან სიგნალისკენ. Ну, რა თქმა უნდა, იქ შემდეგ არის ძალიან სერიოზული ფილოსოფიური მსჯელობები, დაახლოებით ისეთივე მსჯელობები, როგორც ჩვენ ხშირად გვაქვს ფსიქოანალიზით ამაზე, აღმოსავლური ფილოსოფია, დასავლურის და ბიბლიაც. ხვდებით ხო, ერთი რამ მიდის მთლიანობაში, როგორ ებრძვის ადამიანშია ეს სინათლე წვდიაც. და ხო, ვკითხულობდი ამას წინათ ესეთ ტექსტს შოპენჰაუერის ცხოვრებაზე და ეს საინტერესო იყო ქართული ფილოსოფოსის დაწერილს და ესე იწყება, რომ შოპენჰაუერს ერთნი ამბობენ, რომ ის იყო ძალიან კეთილმშობილი, ძალიან მაღალი მდგომარეობის, ძალიან ისეთი კეთილი ადამიანიო და მეორენი ამბობენ, რომ ის იყო საშინელი ეგოცენტრიკიო, მხოლოდ საკუთარ სურვილებზე აწყობილი ადამიანიო და რეალობა ალბათ ის არისო, რომ ეს იყო ძალიან გაურებული ადამიანიო, რომელიც ორივე საწყის თავში ატარებდა. და იცით რა ვიფიქრე, აი მე მგონია, რომ ფილოსოფოსები განსხვავდებიან, ორი კატეგორიის ფილოსოფოსები არსებობენ ამ ქვეყანაზე. ერთი ნამდვილად რო იბადებიან ფილოსოფოსებად და ესეთი იყო შოპენჰაუერი, იმიტომ რომ შოპენჰაუერმა მთელი თავისი, რა ვიცი, ნაშრომები თუ შემოქმედებით ადამიანებს მისცა იმის შესაძლებლობა, რომ გარკვეულიყვნენ რა ხდებოდა მის შიგნით. და არიან მეორე ტიპის ფილოსოფოსები, რომლებიც სწავლობენ აი ესეთ დიდ ფილოსოფოსებს და არ ვიცი, ალბათ ფიქრობენ, რომ მხოლოდ მათ ჰქონდათ ეს გაურება და ისინი თავისთავში ამას არ განიცდიან. ხვდებით რა ვლაპარაკო? სასაცილოა ჩემი აზრით იმის თქმა, რომ შოპენჰაუერი თავისთავში ატარებდა აი ამ გაურებას რაღაცა ნათელსა და ბნელს შორის, იმიტომ რომ ამას ვატარებთ აბსოლუტურად ყველა ადამიანი და აი ესეთ შეფასებებში კარგად ჩანს გამოფხიზლებული ადამიანი, როგორც აღმოსავლეთი ეძახის და მძინარე ადამიანი. მძინარე ადამიანს გონია, რომ მას მოგვარებული აქვს თუნდაც ეს იყოს მეცნიერი პრობლემები და სწავლობს აი ესეთ დიდ პიროვნებებს და უდაოდ ეხლა შოპენჰაუერიც, კანტიც, ნიცშე ყველაზე დიდი მაგალითი, ყველა დიდები გახდნენ იმით შექმნეს ესეთი ბწყინვალე ფილოსოფია, რომ კარგად გაიგეს მათში რა ხდებოდა. ეხლა ხო გჯერათ, რომ ფროიდი და იუნგი არასოდეს არ იქნებოდნენ, ფროიდი და იუნგი, როდესაც საკუთარი თავიდან არ დაეწყოთ აი ეს შემეცნება და გაურება ცნობიერ არაცნობიერად. და აი სულეს მინდა ხოლმე რა ვთქვა, რომ მოდით რა დავანებოთ თავი იმაზე ფიქრს და იმით რაღაცა სახელის მოხვეჭას, ვიში იყო გაურება და ყველამ ჩვენ საკუთარ გაურებაში ჩავიხედოთ, იმიტომ რომ ამას ვატარებთ აბსოლუტურად ყველა ადამიანი. უბრალოდ ვიღაცამ გაიღვიძა და მიხვდა, რომ ამას ატარებდა და მთელი ცხოვრება ამაზე იმუშავა და ვიღაცამ, რა ვიცი, ძინარე მდგომარეობაში რაღაცა მიაღწია მეცნიერებას, წერალი გახდა აქ. ეს ისეთი თემებია. მაგალითად, იცით თქვენ ესეთი ორი უდიდესი ფრანგი, ჟან-პოლ სარტრი, მწერალი და ეგზისტენციალისტი და ალბერ კამი, ხო? ეს კამი მაინც რაღაცა ვარსკვლავია რა ალბათ მსოფლიო მწერლობაში. და თუ ჩაგივარდებათ ხელში, წაიკითხეთ ჟან-პოლ სარტრის სიტყვები. ეს პატარა მოთხრობების კრებულია, გაყოფილია ორ ნაწილად.
კითხვა და წერა, ვკითხულობ და წერ. აი გაუგნდებით, ეს ადამიანი აღწერს საკუთარ ცხოვრებას და გაუგნდებით, როგორი ხედვაა საკუთარი თავის გვერდიდან, ბავშვობიდან მოყოლებული და მერე ხვდები, რითი იყვნენ ეს ადამიანები გამორჩეულები და როგორ შეძლეს მათ ესეთი რაღაცა გრანდიოზული რამის გააზრება. არ ვიცი, ეს ამ მდგომარეობას თუ მიაღწია ადამიანს, რომ მუდმივი ხედვა ქონდეს საკუთარ თავში არსებული, ანუ ეს აღწერს თავისი ბავშვობიდან მოყოლებული, მას მამა ადრე გარდაეცვალა, დედა დაბრუნდა მშობლების ოჯახში და აღწერს აი ბაბუას ტიპი, ბებიას ტიპი, მშობლის ტიპი და მთელი სიყალბეებს, რაც ახლავს ჩვენს ცხოვრებას. ოჯახიდან დაწყებული ნათესაობა, ქვეყანა, იდეალები. რა ვიცი, აი ყოველთვში თუ ჩაგივარდებათ ხელში წაიკითხეთ. აი როდესაც მამარდაშვილი საუბრობდა ამაზე, როდესაც აზრის შინაგანი წყარო დანგრეულია და ჩვენი ყველას წყარო დანგრეულია. ჩვენ როდესაც არ გამოვდივართ საკუთარი გააზრებული ცხოვრებიდან, საკუთარი გამოცდილებიდან და უბრალოდ თუნდაც კონდეს დიდი განათლება, გნებავთ, რა ვიცი, ძალიან ჭერმეტყველებდეთ, ფასი ჩვენს აზროვნებას არაფერი არ აქვს. იუნგი ამბობს ესეთ რამეს, რომ ჩვენო, აი რომ დაუკვირდეთ, ცნობიერად ვატარებთ ძალიან მცირეს ჩვენი ცხოვრებიდანო. ჩვენი ბავშვობა აბსოლუტურად არაცნობიერიაო. Ну, ძილის დროს ვიძირებით არაცნობიერშიო და ის მომენტიცო, როცა დღე თითქოს ცნობიერად ვეხებით რამეს, აი მაშინაც კი საკითხავია, რამდენად ვაცნობიერებთ რა ხდება ჩვენს ირგვლივ. და აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, რომ ვერ აზროვნებენ, არაფერი არ აინტერესებთ, ესაუბრები და ვერ იგებს რას ესაუბრები, აი საქმე გვაქვს სწორედ იმ ადამიანებთან, რომლებიც ცხოვრობენ, მაგრამ ძინავთ. დესმით. აი, როდესაც საუბრობთ, რომ აზრის შინაგანი წყარო დანგრეულია, აქ აბსოლუტურად დანგრეულია აზრის შინაგანი წყარო. აი თქვენ არ შეიძლება ვერ შეხვდეთ ესეთ ადამიანებს ყოველფეხის ნაბიჯზე. და მე ვსაუბრობთ, რომ ადამიანებმა უფლებები არ იციან, რომ დაბალ განვითარებულ საზოგადოებაში ადამიანი იტანს ითმეს ყველაფერს როგორც ცხოველი. ეს არის სინამდვილეში ნახევრად ცნობიერად გატარებული ცხოვრება. გესმით? აი ეს არის ჩვენი რეალობა. ვცხოვრობთ, მაგრამ პრინციპში არც ვცხოვრობთ. როდესაც მუდმივად იმით ხარ დაკავებული, რითი გაერთო, რაზე გადართო გონება, რას მიეჯაჭვო, შეუძლებელია და ცნობიერი ცხოვრება, ჩვენ ვისაუბრეთ წინა ლექციებში, შესაძლებელია მხოლოდ აქ და ახლა. აი აწმყოში მე მხოლოდ ახლა შემიძლია ვიგრძნო, რომ თქვენთან მაქვს კომუნიკაცია. საკმარისია ჩემი გონება გაიქცეს ახლა სადღაც და აი თუ დააკვირდებით ეს ჩვენ ხშირად გვემართება. აი მე მაგალითად ტრანსპორტში რომ ვზივარ, ხშირად გამოვფხიზლებულ ვარ, ანუ ფიქრებიდან და მივხვდი რომ რაღაცა მანძილი გავიარე ისე რომ ვერაფერი ვერ დავინახე, რაც უნდა დამენახა. ნუ ეს შენობები, რაც ჩემთვის ნაცნობია. ეს ნიშნავს რომ ის მანძილი A პუნქტიდან B პუნქტამდე მე სრულად ცნობიერად გარეშე მყოფთათვის, მაგრამ სინამდვილეში არაცნობიერად გავატარე. მე ვერ დავაფიქსირე და იქ შეიძლება ბევრი რამ დამენახე, შეიძლება ნაცნობი სახეებიც, მაგრამ მე ეს არ დამენახავს. გესმით? აი თუ დაუკვირდებით, ძალიან დიდი მასშტაბია ჩვენ ცხოვრებაში აი ესე ზედაპირულად გატარებული დროის. მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ან წარსულში ვართ ფიქრებით, ან წარსულის სიმძიმეზე, წარსულის რაღაცა მოგონებებზე, ან სიამოვნებებზე, ან მომავალს ვაპროექტებთ, გეგმავთ, რომ ეხლა ამას ვიზევ, იმას ვიზევ, იქ წავალ, ამას გავაკეთებ და უცებ შეიძლება წარსულში შენ მიხვიდე იმ რაღაც წერტილამდე, სადაც გელოდება რაღაცა ბედნიერება კონკრეტული ადამიანის სახით, მოვლენის სახით,
შენ მას გველდიც კი შეიძლება აუარყოფთ და ჩვენ ხშირად თუ დაუფიქრდებით რომ კარგავთ ადამიანებს ძალიან ბევრი ვართ მაგრამ მე რო ვიხსენებთ მათთან გატარებულ დროს ხშირად ბევრი არც არაფერი გვახსენდება და გვახსენდება ისეთი მომენტები რომ გავურბოდით ერთმანეთს არ ქონდა სრულფასოვანი კომუნიკაცია არ ქონდა გახსნილი ურთიერთობები და იმ წუთებში ჩვენ ვოცნებობდით რომ თავი დაგვეღწია ერთმანეთისგან და რომ დავაღწევთ თავს ბოლოს და ბოლოს სიკვდილი მოვა და გვაშორებს აი მე გვაქხოლმე ეს რაღაც პათოლოგიური განცდები გასაგებია რომ იცით ახლა ჩვენ ვცდილობთ აქ რომ აი საწყისი წერტილი დავინახოთ სათხდება ჩვენი გახლეჩვა გასაგებია რომ მე თქვენ პრობლემებს ვერ გადავჭრით, თქვენ ჩემს პრობლემებს ვერ გადაჭრით. მაგრამ იმ წერტილიდან იცოდეთ, შენდება ადამიანი. იმ წერტილში შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იყოს წყარო, საიდანაც აზრი წამოვა, თქვენი საკუთარი აზრი და არა ჩვენ ვისაუბრეთ ხო გამპირობებული გონება, გამპირობებული რაღაცა ცოდნით, სტერეოტიპული რელიგიით, რაღაცა კულტურით, რაღაცა სწავლებით, რაც უკვე მოცემულია ჩვენი ბავშვობიდან ჩვენს გონებაში და არ გვაძლევს შესაძლებლობას მის მიღმა გავიდეთ და ჩვენ ვისაუბრეთ წინა ლექციაზე, რომ ეს ომები, ეს დაპირისპირება სწორედ მოდის აი აქედან, რომ ადამიანები ვერ პოულობენ თავიანთ თავში იმ წერტილს სათავეს საიდანაც იწყება შენება ადამიანის. ესე იგი ნიჩეს მინდა ახლა ცოტა ხანი შევეხო და ნიჩეს ზარათუსტრას. ეს თუ ძალიან გენიალური ნაწარმოებია ეს ფილოსოფიური თვალსაზრისით რო განვიხილოთ, ხა მე რატომ მომეწონა ყველას თავისი სუბიექტური მიდგომა აქვს. ნიჩეს ხშირად სიკვდილის ფილოსოფოსს ეძახიან და ძალიან ბევრი რამ წამიკითხავს მასზე, მაგრამ ნუ რა მე სულ განსხვავებული აზრი ჩამომეყალიბდა ნიჩეზე. ესეთი საინტერესო რამ აქვს. იცით ხო ზარათუსტრას გაყვება იმათ რა ქვია ეს ხაზად ღმერთი მოკვდა. ღმერთი აღარ არის, ხო? ეს ჩემს შემოიტანა. მე ამაზე საინტერესო მსჯელობები აქვს ხოლმე თვითონ ნიუქსაც, ნუ ჰაიდეგერსაც, ნუ მე ჩემს აზრს გეტყვით ამაზე. ნიჩე ზარათუსტრა სხვა არაფერია, თუ არა აი ზეკაცი, რაზეც მე წინა საუბრებში წინა ლექციებში ვსაუბრობდით, ხო, მდგომარეობა ქრისტე, რომელიც ყველამ თავის თავში უნდა აღმოაცენოს, რომელ იპოვოს, ანუ ჯერ უნდა მიხვდე, რომ ღმერთი მოკვდა. იუნგი ამბობს ესეთ გენიალურ რაღაცას. ნიჩე ამბობდა, რომ ღმერთი მოკვდაო, მაგრამ ხომ არ დაუბრუნდა ღმერთი დედამიწას სწორედ ზეკაცის სახითო. ჩვენ ვისაუბრეთ, ხო, არის ტრანსცენდენტული ღმერთი, ზოგადი საწყისი ყველაფრის, მაგრამ ჩვენს თავში უნდა ვიპოვოთ აი ეს ძე, აი ეს მესია, მხსნელი, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს მთლიან პიროვნებასთან, ხო? რომელიც გადალახავს აი ამ გაურებას, ცნობიერ, არაცნობიერად, სუბიექტ ობიექტად გახლეჩილი ადამიანის და იქ აქ ესეთი რამე აღწერილი. სხვათა შორის ჰაიდეგერი ეძახის ესე ნიჩეს ზარათუსტრას კაცი, რომელიც იკურნება. ჩვენ ყველა ვართ სწორედ აი ეს ზარათუსტრა. ჩვენ ყველანი ვართ ადამიანები, რომლებიც გზაში ვართ და რომლებიც განკურნებისკენ მივდივართ. უნდა განვიკურნოთ ამ შეზღუდული, ძალიან მიწიერი რაღაც დაავადებისგან, რასაც ქვია შეზღუდული ცნობიერების ადამიანი და უნდა დაუბრუნდეთ საწყის ჩვენ ვისაუბრეთ გახსოვთ ადამიდან ქრისტემდე მანძილი. ადამი, რომლის პოტენციაშიც არის მთლიანი ადამიანი, მაგრამ მას დასჭირდა მთელი პერიოდის გავლა, რომ მდგომარეობა ქრისტე აბსოლუტურ ადამიანთან მისულიყო და ნიჩე ამბობს, რომ ესეთი ადამიანიო გადის სამ ეტაპსო. და ეს არის დახასიათებული აკლემი, ლომი და ბავშვი. აკლემი არის სიმბოლო ადამიანის მუხლჩაუხრელი შრომის.
ანუ აი ჩვენი რეალური მდგომარეობა, ჩვენ გვიწევს დაბადება და ცხოვრება ისეთ მდგომარეობაში, რომ მუდმივად უნდა ვიშრომოთ, თუნდაც იმიტომ, რომ ვიარსებოთ ფიზიკურად, ხო, სხეულს ძალიან ბევრი რამ ჭირდება. და ნახეთ აღმოსავლეთი რას ამბობს, სანამ ადამიანი არ მიაღწევს გათავისუფლებას და მაღალ ცნობიერებას და ეს გრძნობა სფეროშია ჩაკეტილიო, იგი განწირულია აი სწორედ მონური შრომისთვისო. ეხლა მონური შრომა არ არის მაინც და მაინც, გავიგოთ ისე მონეთფლობელური წყობიდან გამომდინარე, მონურია შრომა, როდესაც აბსოლუტურად მუხლჩაუხრელად შრომობ და ძლივს ახერხებ საკუთარ სხეულთან და საკუთარ სურვილებთან გამკლავებას. მონურია შრომა, როდესაც თქვენი სურვილები ხშირად ამაო, გასაგებია რომ ზომიერად ყველაფერი გჭირდება, მაგრამ ხშირად ამაო სურვილები გვაიძულებს ვაკეთოთ ისეთი რამე, რაც სულაც არ ჭირდება ადამიანს. და ჩვენ ვისაუბრეთ, რომ აი ამ სურვილებს და ჯაჭვს არ აქვს დასასრული. აი სწორედ აქლემი არის სიმბოლო ამისი, დაბალი ცნობიერების ადამიანის, რომელიც განწირულია უდაბნოში შრომისთვის. უდაბნო, იცით რასთან ასოცირდება, ხო, ყველაზე საშინელი ადგილი დედამიწაზე ალბათ შეიძლება იყოს უდაბნო, ხო, ტყეში, მთაში, რომ დარჩე ადამიანი, რაღაცას კიდე შეიძლება შანსი ჰქონდეს გადარჩენის, ხო? და თავისი ამტანობით, აი სწორედ ესე ვართ ჩვენ. ვიტანთ ყველაფერს, ვართ მონა საკუთარი სურვილების და ვერც კი ხვდებით, რომ გათავისუფლება შეიძლება, თუ გავიგებთ აი ამ სურვილების სათავეს. შემდეგი ეტაპი ნიჩი ამბობს, რომ ადამიანი, რომელმაც უკვე მტკიცე ძალა მოიპოვა და სხვათაშორის აღმოსავლეთი ამბობს, რომ თქვენ როდესაც კი შრომობთ, მაგრამ თუ ისწავლეთ უანგარო შრომა, ანუ შრომა არა მიზნისთვის, არა შრომა შრომისთვის, და შემდეგ აი აქ ძალიან საინტერესოა ეს კამილს ხედვა სიზიფეს მითზე, თუ ისწავლეთო, თქვენში აუცილებლად გაიღვიძებს აი ეს ცენტრი ძლიერი ადამიანის, რასაც ჩვენ ახლა ზარათუსტრას ნებავთ, ქრისტეს ნებავთ, კრიშნას ძეს უწოდებთ, ანუ უკვე გამოფხიზლებულ ადამიანს. ადამიანი არა შეზღუდული ცნობიერების ცენტრი, მე არამედ ერთიანი ადამიანის. და ეს შრი აურუბინდო ყავდა უდიდესი მოაზროვნე ინდოელებს, მას აქვს ესეთი ადამიანის შემადგენლობა, რომ ადამიანი ეს არის ფიზიკური სხეული, ვიტალური სფერო, გრძნობითი სფერო, რასაც ჩვენ ვაპარაკობთ, მენტალური, გონებრივი და ფსიქიკური არსი. და ფსიქიკურ არსს ეს ეხსნის. ფსიქიკური არსი ეს არის ის, რაც გამოდის ღმერთისგან, მაგრამ არ არის სრულყოფილი როგორც ღმერთი, მაგრამ თუ შეძლებს რომელიმე დაბადებაში ფსიქიკური არსი აიღოს აბსოლუტური ძალაუფლება სხეულზე, ვიტალურ და მენტალურ სფეროებზე, ანუ მარტივად რო ვთქვა, რომ როდესაც მე ესეთი ზოგადი მოცემულობა კი არა, მე ნამდვილად ვიწყებ მართვას ჩემი გრძნობების, ჩემი აზროვნების და ჩემი სხეულის. მეთანხმებით ხო, რომ ეს ძალიან ძლიერი უნდა იყოს ადამიანი, იმიტომ რომ მოცემულ მდგომარეობაში ჩვენ ვექვემდებარებით სურვილებს, ვნებებს, გრძნობებს, ესენი გმართავენ ჩვენ უმრავლეს შემთხვევაში. აი ლომი სწორედ ნიჩეს სიტყვით არის აი ეს გამოღვიძებული ფსიქიკური არსი, ძლიერი პიროვნება, რომელიც იღებს პასუხისგებლობას თუ მოკლედ ძალაუფლებას იქვე მდებარებს გრძნობით სფეროსაც, მენტალურ სფეროსაც და ფიზიკურ სფეროსაც. იცით ეს რას ნიშნავს? მე ვწყვიტავ როდის და რა უნდა გავაკეთო. არც ჩემი სექსუალური ინსტინქტი, არც ჩემი სიხარბე, არც ჩემი შიში ვერ მაიძულებს მე მას წავყვე. ის წამომყვება მე. მე გადავწყვიტავ საით, როგორ და რა მდგომარეობაში რა გავაკეთო. აი ეს არის ძლიერი ადამიანი. და უკვე ბავშვი, ეს არის აბსოლუტურად ბოლო მდგომარეობა. ბავშვი ხდებით, ხო? ეს არის უმანკოებასთან დაბრუნება, სიწმინდესთან დაბრუნება. ოღონდ ამისთვის აუცილებლად
ჯერ ლუმი უნდა გახდე ძალიან ძლიერი და ომი ლუმი არის კიდე გარკვეულწილად ეს ამბიციის და სიძლიერის და რაღაცა გამოკვეთილი ინდივიდუალიზმის სიმბოლო. ოღონდ შემდეგ ამის ტრანსფორმაცია ბავშვი უნდა მოხდეს, როდესაც ამბიცია გდება და თქვენ ხდებით თლიანი ადამიანი. აი ეს არის უკვე აბსოლუტური ადამიანი. აი კაცი, რომელიც იკურნება სწორედ არის ადამიანი, რომელიც აი ამ საფეხურებს გადით. და დამრწმუნეთ რა, ესეთი ჩვენ წინა ლექციაზე ვისაუბრეთ ხო, ესეთი ექტოფსიქიკურ ფუნქციებზე, იუნგის განსაზღვრულზე, როგორ უკავშირდება ცნობიერება გარე სამყაროს. ეს არის შეგრძნება, ეს არის აზროვნება, გრძნობა და ინტუიცია. და ვთქვით, რომ პირველი, ყველაზე დაბალი, ეს არის შეგრძნება, ანუ ადამიანი ახალს თვალებს და ხვდება, რომ რაღაც არის. შემდეგ მოდის აზროვნება, ეს რაღაც რა არის, ამის განსაზღვრა ხდება. შემდეგ ერთვება გრძნობა, რომელიც უკვე აფასებს თუ რა ღირებულებაა მასში. და შემდეგ შემოდის ინტუიცია და ჩვენ ვისაუბრეთ, რომ არსებობს ექსისტენციალური ინტუიცია, ანუ არავერბალურ სივრცეში ცხოვრება, ცხოვრება საგნებს მიღმა, რეალური განცდებით. მე ვამბობ, მიყვარ ხარ და ეს არის სიტყვა, და არსებობს მდგომარეობა მიყვარ ხარ, რომელიც არის სრულიად სხვა კატეგორია. და აი ესეთი კამიუს ინტერპრეტაცია, სიზიფეს მიცეა, არის ძალიან საინტერესო. ხა მე სულ ყველაფერს ხვდებით, რომ აღმოსავლურ აზროვნებასთან ვავლებ ყველაფრის პარალელს. კამიუ ამბობს, ხა სიზიფე, იცით ხო, ეს იყო ადამიანი, რომელიც დასაჯეს ღმერთმა და ბერძნულ მითოლოგიაში და მიუსაჯეს მას უმიზნო შრომა. სიზიფეს აქვს ლოდი მთის მწვერვალზე, ნუ აქვს და ეს კამიუსა გენიალურად აღწერილი, ესე იგი ეს არის გზა ჩვენი ადამიანური ტანჯვის, ყოფის, მიზნამდე მივდივართ, მივდივართელი ცხოვრება, ბავშვობა, ახალგაზრდობა, მოწიფული ასაკი, შემდეგ სიბერე, სიბერე, ავედით მიზნამდე, ლოდი გორდება და ჩვენ ხელახლა ვიწყებთ აი ამ ლოდის ისე, ოღონდ ძალიან ადვილია სათქმელად ლოდის ატანა, მაგრამ აბა გადახედეთ, როგორია ცხოვრება, დაპირისპირება, ტკივილი, მწუხარება, უბედურება, რა ვიცი, კონფლიქტი, ავადმყოფობა, ბოროტება, უბედურება, ნახეთ რისგან შედგება ჩვენი ცხოვრება. კამიუ ესეთ ინტერპრეტაციას უკეთებს ამას, რომ როდესაც ხელახლა გორდება და გორდება ეს მოდიო და კამიუ ხელახლა იწყებს აი ამ ლოდის ატანას, სწორედ ამით იმარჯვებს ის ღმერთებზეო. გესმით? აი აღმოსავლურად თუ განვიხილავთ ამას, ეს იცით როგორ არის, ჩვენი უმიზნო დაბადებები, როდესაც იბადები ადამიანი და ათასჯერაც რო დაიბადო, მარტო მიჯაჭვული ხარ გრძნობით სფეროებს, მარტო ფიქრობ როგორ ასიამოვნო სხეულს, როგორ მოიპოვო ფული, ძალაუფლება, სიმდიდრე, მიიტან მერე შენ სიცოცხლეს რაღაცა მწვერვალამდე. თქვენ იცით რაზე გადის ეს გზა? ძალიან ახალგაზრდები, ვინც არ ვართ, ჩვენ ყველა ვიცით რაზე გადის ეს გზა, რამხელა ტკივილზე, რამხელა დაპირისპირებებზე და რამხელა ხშირად სასოწარკვეთაზე და მარტოობაზე. და შემდეგ განწირულები ხელახლა ვიწყებთ აი ამ უმიზნო ცხოვრებას. და გამარჯვება ჩემი აზრით სწორედ ის არის, რომ როდესაც იწყებს სიზიფე ლოდის ატანას, ისე რომ მიზანზე აღარ არის მიმართული. აი აღმოსავლეთ იცით რას ამბობს? თუ თქვენს ნებისმიერ შრომას სათავეშივე დაუდებთ, ფუძეთ იმას, რომ მიზანზე კი არ ხართ მიმართული, არამედ თვით შრომის პროცესია თქვენთვის მნიშვნელოვანი, თქვენ ისწავლით უანგარო შრომას, რაც გაგანთავისუფლებთ ხელახალი დაბადებისგან, ანუ ლოდის ხელახალი დაგორებისგან. გესმით? ეს სულ ერთია ხალხო აღმოსავლეთის გჯერათ ხელახალი დაბადებების, თუ დასავლური რელიგიების, რასაც ჯოჯოხეთი და სამოთხე ქვია,
იცოდეთ ერთ რამ უსწრს ყველა რამ მდგომარეობაში ცხოვრობთ, იმ მდგომარეობაში გარდაიცვლებით და იმ მდგომარეობაში აგრძელებთ არსებობას. მაშასადამე გამოსავალი არც არ არის, არც თვითონ კვლელობაში არ არის გამოსავალი. და არაფერში არ არის გამოსავალი, თუ არა აი ახლა, აი ამ წუთას აცნობიერებ, რომ შენ არ ხარ მარტო ფიზიკური სხეული და გრძნობითი სფერო. რომ შენ არ მოგეცა გონება და ინტელექტი იმისთვის, რომ ეს გამოიყენო ისევ გრძნობითი სფეროს დასაკმაყოფილებლად და თქვენ შეხვდებით ალბათ იცით უამრავ ჭკვიან, განათლებულ, განვითარებულ მოაზროვნე ადამიანს, რომელიც პრინციპში ცხოვრობს, წიგნებს წერს, თუ მეცნიერი ხდება იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს თავისი აი ეს ვიტალური სფერო, თავისი გრძნობითი მოთხოვნილებები. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ ვერ ვცილდებით აი ამ ლოდს, რასაც ქვია სიზიფეს ლოდს. ეს არის კარმის სწორედ მიზეზ შედეგობრივი კავშირი. და ჩვენ ვრჩებით აკლემებად, ну максимум მივიდეთ ლომამდე, ესეთი ძლიერი ამბიციური ადამიანებით არსებობენ, მაგრამ აი გარდასახვა ბავშვად უმანკოებაში დაბრუნება და ჩვენ წინა ლექციებზე გახსოვთ, განსაზღვრეთ რა შეიძლება იყოს უმანკოება. გახსოვთ ხო ქრისტეს სიტყვები: ვერავინ შევა სასუფეველში, თუ არ გახდება ისეთი როგორიც აი ეს ბავშვი. და იუნგი ამბობს ხშირად, რომ ეს ქრისტიანულმა სამყარომ ესე გაიგო, რომ ბავშვებად დარჩენაო. ბავშვებად კი არ უნდა დარჩეო, ბავშვა თუ პირიქით ზრდასრული უნდა გახდე, ჩამოყალიბდე, მაგრამ ბავშვური უმანკოება არ უნდა დაკარგო. და რა არის ბავშვური უმანკოება? არასოდეს გათვლა მიზანზე. დაგურები ხართ ალბათ აი შვილები, ვისაც ყავთ შვილიშვილები, ბავშვი როდესაც მოცულია რაიმეთი, თამაშობს, აბსოლუტურად აწმყოშია, არაფერზე არ ფიქრობს, არ არის მიზანზე მიკრული და საკმარისია ბავშვი მოაცილოთ ამ თამაშს, მომენტალურად ავიწყდება, რას აკეთებ და ანუ არ ეჯაჭვება გონებას არაფრით. ანუ აკეთე რაც გინდა, იცხოვრე, სხეულს რა თქმა უნდა გაიჭირე, სხეულს რა თქმა უნდა თავისი მოთხოვნილებები აქვს და ამას გვერდს ვერაული და ჩვენ თქვით წინა ლექციაზე, რომ ჯანსაღი განვითარება არის, როცა სხეულსაც და სულსაც ერთნაირად აქცევ ყურადღებას და არ შეიძლება მარტო ან სულიერებაში გადავარდნა ან მარტო ფიზიკურ სხეულზე მიჯაჭვა, არამედ ზომიერად ვითარდება. და აღმოსავლეთი ამბობს, რომ ევოლუცია ცნობიერების შესაძლებელია მხოლოდ სულისა და ხორცის თანხვედრაში და ფსიქოლოგიაში ცნობილია, რომ ისე ჰარმონიულად ხდება სულიერი და ფიზიკური სხეულის კავშირი, იმდენად ჰარმონიულად ხდება მათი განვითარება, რომ თუმცა არავინ იცის ხო ზღვარის ადარი, ხა სული აბსოლუტურად უხილავია, მაგრამ სხეულს თუ სული გამოეცალა, ისიც ვიცით, რომ სხეული არაფერი აღარ არის. ანუ ადამიანი თუ გარდაიცვალა, რასაც ჩვენ ვეძახით სულისა და სხეულის გაყრას, ხელი ისევ ხელია, თვალი თვალია, მაგრამ ვერც თვალი ხედავს, ვერც ყური ისმენს, ვერც ხელი ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას.